ოღონდ სხვადასხვა მოკიდურის. ნუ მაქვს მიზეზი, იმიტომ რომ სხვადასხვა მოკიდური გვაქვს ყველას ოჯახში. აი ასეთი მობილურის кейსი. ძალიან ლამაზი, ძალიან ხარისხიანი. ეს დედაჩემს გამოუწერე სხვათა შორის. აი ასეთი სარკისებრი უკან. აი და ასე ძალიან ხარისხიანი, ესეც მინდა გითხრათ. ძალიან მომწონს მე თვითონ, აი ესეთი ლამაზი ნახატებით. და ნუ მოკლედ მე ძალიან როგორც კი, აი ეხა როგორც კი შევხედე, ეგრევე მომეწონა, რაღაცა ძალიან ხარისხიანი აღმოჩნდა. ეს არის ჩემი მობილურისთვის. არ არის ძალიან ისეთი, ანუ რო ვთქვათ, ახატიანი რაღაცა მაქვს მე თვითონ Honor მობილური მაქვს, ნუ ეხა არ ვიტყვი. რა ვიცი თუ ვინმე საინტერესებს დავუწერ ან ვიტყვი. ნუ რა დასამალია Honor-ის მობილური მაქვს. iPhone-იც გვაქვს. ყველანაირ მობილურს ვხმარობთ, არ ვერიდებით არანაირ ბრენდს მოკლედ და Android-ებიც გვიყვარს ძალიან, Samsung-ებიც, Honor-ის, რა ვიცი, Galaxy-ს და ყველანაირი იმას ვხმარობთ და ეს ასეთი უბრალო სილიკონის ეს გამოვიწერე ჩემი Honor-ისთვის. აი ასეთ შეფუჩით მოვიდა, ძალიან კარგი სილიკონია სხვათა შორის. გამჭირვალე. ნუ ფერადები ძალიან კაია, მაგრამ ესეც კაია, იმიტომ რომ თვითონ მობილური ულამაზესია უკანა მხარე და მინდა ხოლმე ხანდახან რომ რაღაცა მეც უყურო ხოლმე და რაღაცა მომწონს. ხო, ეს არის ასეთი დიდი რაღაც უზარმაზარი кейსი. ეს არის iPhone-ის და რა ვიცი, მე მგონი სხვაზეც წავა ასეთი ბარხატის, ესე გოგონა რაღაც ძალიან ისეთი, აი და რატომღაც მომინდა რომ შემეძინა ასეთი სილამაზე. არ ვიცი ახლა რამდენად ტელეფონსო ჩადებთ, ძალიან დიდი არის, აი ნახეთ რამხელა არის და ესე როგორ დაიჭერ თუ როგორ ის, მაგრამ რაღაცა მომეწონა და შევიძინე, რა ვიცი, ვისაც მოგწონთ დალაიქეთ, ვისაც უყვარს ასეთი ნივთები. გოგოებო, გამოიწერეთ. ბიჭებო, გოგოებს საჩუქრად. აი ასე, ძალიან სილამაზე. ნუ მოკლედ ასეთი შენაძელი გვაქვს. და ბოლოს რისთვისაც ეს ამ ამანაც ველოდებოდი ძალიან ბევრი ხანი და დიდი გულისყურით და ნუ მოკლედ გამოვიწერე თემუდან პირველად, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და მეც ძალიან მაინტერესებს მობილური. აი მობილური. აი ასე. მობილური. ეს მობილური გამოუწერე ჩემს დედიკოს საჩუქრად და მინდა რომ გავახარო და სწორედაც ამ მობილურის აი кейსი არის ეს. და ასე თავისი кейსი მინდა რომ საჩუქრად გადავცე ჩემს საყვარელს ულამაზეს და უტკბილეს და უთბილეს და უკარგეს ადამიანს, ჩემს საყვარელ დედიკოს საჩუქრად. აი ასე. ახლა ამას გავხსნი მე. განახებთ. ვეცდები რომ ვიდეო არ ავტვირთო, სანამ საჩუქრად არ გადავცემ ჩემ დედიკოს, რომ არ დავასპოილერო და არ ნახოს. ჯერ ვაჩუქებ და მერე ავტვირთავ ამ ვიდეოს, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ მაინც ნახავთ. მე თვითონაც ძალიან მაინტერესებს, სიმართლე რომ გითხრათ. ხა გავხსნათ. ხო და ეს ტელეფონი აქცია იყო, ეს მობილური ვიყიდე სადღაც 230 თუ 35 სადღაც ესე რა და ვაუჩერი გამოვიყენე, რა თქმა უნდა, მაქვს მე ვაუჩერები და ხა მამდე რამეს ვიძენ და ხან ვიყენებ, ხან ისე და აბა წავიდა ღმერთო. ბიჭებო, გოგოებო, მოემზადეთ. აბა, ოი, რამნაირად დევს. ესე რაღაცა იმაში დევს, აი ნახეთ. აი. აბა ნახოთ. ეს სატენი მოყვა, ასეთი. აი ასეთი ჟურნალი კიდე. რა ვიცი, როგორც ყველა მობილურს, რა თქმა უნდა და ბოლოს მობილური. აბა ვნახოთ. აიმე. აუ, ახალი ყველაფერი კაია, მეგობრებო. აიმე. აბა. აი, რა სილამაზეა. ნახეთ. შეხედეთ, როგორ გადადის ფერებში. არ ვიცი, მე მობილური არასდროს არ ვიყიდია. კი, ტექნიკას ვყიდულობ თემუზე და მობილური პირველი შენაძენი არის, ესეთი დიდი შენაძენი, ასე ვთქვათ, კი, ტექნიკა მაქვს ნაყიდი, მაქვს ფასიანიც რაღაცა, მაგრამ როგორც ესეთი მობილურს ცოტა ერიდებიან ხოლმე რაღაცა და აი ახლა რატომღაც გადავწყვიტე, იმდენად მომეწონა ვიდეოში, იმდენად, რომ აი ასე ამას აკვრია ზედ თავისი, რა თქმა უნდა, პარკები, რაღაცეები, ახლა ავაძრობ ამას რაღაცეებს, წინ მაინც რომ თქვენ გაჩვენოთ. მოდი ახლა ამასთან ჩავრთავ, აი თქვენთან ერთად. მოდი ასე და ვნახოთ რამდენად, უი აი, რამდენად თან მეშინე არ გამივარდეს, რამდენად ჩაერთვება ლამაზად, აბა ვნახოთ. აი ასე. ეხა ირთვება ეს. აი. ოი, რა კაია. აბა ვნახოთ. ნახოთ როგორი ეს აქვს. რა ქვია თვითონ. აი, Android-ი როა და აი ასე. უი, ეს არა ჩანს თუ რაღაც. აბა მოდი შევიდეთ. უი, აი. ყველაფერი არის. ეხა აქ შუქიც არის. და ცოტა აი გვერდზე უფრო ჩანს თითქოს. აი ნახეთ ესე. უი, აი Google-ი ყველაფერი. ეხა ესე დიდი შუქი რო არის, რაღაცა ცოტა ისე მობილურზე ჩემ მობილურზე დიდად არ აჩვენებს, მაგრამ ანუ მოკლედ ყველაფერი არის. სურათებსაც, ნუ ჩვეულებრივ Android-ს რაც აქვს, ყველაფერი აქვს. ახლა ძალიან რო არ შევიდე და რაღაცა კიდე ბევრი დრო რო არ დავკარგო, მოკლედ ასეთი მშვენიერი, ულამაზესი ტელეფონი მობილური გვაქვს, გოგუშკური და ჩემ დედიკოს ძალიან გაუხარდება. რა ვიცი, დააგულეთ, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ კიდევ ბევრი ვიდეოები გადავიღო, კიდევ ბევრი საინტერესო ნივთები განახოთ, კიდევ დავტესტო მე თვითონ რაღაც ნივთები, ტექნიკა იქნება თუ ეს გოგოებისთვის თუ რა ვიცი ასე შემდეგ და მოხმარების ყველაფერი, კოსმეტიკა ასე შემდეგ და რა ვიცი, ვისაც სურვილი გაქვთ გამომიწერეთ, აი მშვენიერი ხმაც აქვს, მინდა გითხრათ და სარაცაც დავაყენებთ, ასე შემდეგ ყველაფერს დაუყენებ და მერე გადავცემ საჩუქრად ჩემს დედიკოს. ხო, გამოიწერეთ ჩემი არხი, აუცილებლად უნდა გამომწერები მომემატოს, რომ უფრო მეტი მოტივაცია და მეტი ვიდეოებიც გადავიღოთ, ჩემმა არხმა გააგრძელოს მუშაობა. რა ვიცი, ვისაც მოგწონვართ, ვისაც არ მოგწონვართ და რა ვიცი, ბედნიერ საღამოს გისურვებთ, ბედნიერ დღეს, იყავით ლაღები, ლამაზები, ბედნიერები, გიყვარდეთ ერთმანეთი, პატივსცემდეთ ერთმანეთს და რა ვიცი, სიყვარულით გადაგვარჩეს მეგობრებო, როგორც ვიტყვი ხოლმე მე. ასე რომ დაგემშვიდობებით, აბა კოცნით მიყვარხართ თქვენი ლუსი ნანიკო. დროებით, კარგად.